გამარჯობა მეგობრებო, შემხვდა საკმაოდ საინტერესო და სახალისო თემა, ამიტომ გადავწყვიტე რომ არ გამეტარებინა. არხს თუ ნახავთ ანიმაციაზე, ანიმე ფილმზე, შოუზე, როგორც კარგი რჩევები, ასევე სხვადასხვა საინტერესო განხილვები, ასევე პოდკასტსაც თუ მოусმენ ისტორიულ თემებიც, რაც მოგეწონებათ, შეგიძლიათ ნახოთ არხზე, მაგრამ ბევრი საუბრის გარეშე მოდი დავიწყებ საინტერესო ჩანს, საუკეთესო ფილმის ანტაგონისტი. ანიმეზე გავაკეთე თუ არ შეგვიძლია მსგავსი ვიდეო, მაგრამ ეხა შევასწრებდი ფილმზე გავაკეთო და საინტერესოდ გამოვიდეს და სტრაფად. დეტალური განხილვის გარეშე. არ მინდა რომ ძალიან შეყვე ყველაფერს. ჰანსი მარტო დარჩენილი ჯოპეშის წინააღმდეგ მარტო სახში ძალიან მიყვარს, თუმცა სანამ იქნებოდნენ ახლო აღმოსავლელი ცუდი აქცენტის მქონე ტერორისტები, მანამდე იყვნენ რუსი ცუდი აქცენტის მქონე ტერორისტები, წითელი პროპაგანდა და ჰანსი მართლაც პიონერია ამ საკითხში, პირდაპირ და გადატანით მნიშვნელობით. კერკედი კაკალ დაუფასებელი ექშენ ფილმია. ძალიან მიყვარს. მარტო სახში სხვა კონტექსში განვიხილავ აუცილებლად, მაგრამ აქ ჰანსი. მე მგონი აქ ორი აზრი არსებობს, რომ ფრედ სიზმარი იქნება თუ რეალობა ფრედ. ტერმინატორის საუკეთესო ანტაგონისტურ ფილმს თუ განვიხილავთ, და ზოგადად საუკეთესო ფილმს, რა თქმა უნდა ეს ჯეიმს კამერონის მეორე ფილმია და შვარცნეგერიც ძალიან მაგრად ასრულებს, ზოგადად ბევრად წინ არის, როგორც ეფექტებით, ძაფრი სიუჟეტით, მაგრამ სარუმანი ორი აზრი არსებობს, კრისტოფერ ლი როგორც შესანიშნავი მსახიობი, ტოლკინის შესანიშნავი სცენარი და პიტერ ჯექსონის შესანიშნავი რეჟისურა. სამიშო, მატრიცას არამხოლოდ ძმების თუ დების შესანიშნავი რეჟისურა და ორიგინალური იდეა, არამედ მსახიობები და სცენარი, რომელიც რევოლუციური იყო მაგ დროს, ასევე შესანიშნავი მსახიობები გამოარჩევს და ზოგადად აგენტი სმიტი, ისეთი მენესინგია, მართლაც ანტაგონისტი ქვია, როგორიც უნდა იყოს. შეუჩერებელი, შეუზღუდავი, ნებისმიერ დროს მოელი რომ რაღაცას გააკეთებს. Star Wars-ზე მქონდა ვიდეო, და ვინც ფანი ხართ, გირჩევით რომ უყუროთ, ჩემი მოსაზრებებია რა თქმა უნდა. Kylo Ren-ი ზოგადად უფრო მეც იმსახურებდა, სცენარი ზოგადად მეც იმსახურებდა. Star Wars-ი მეც იმსახურებდა, Lucasfilm-ი არ უნდა გაყიდულიყო და არ უნდა იყოს Disney-ის ხელში ეხლა და იწურება ბოლომდე American Psycho Bailey-ის. მარტივად, მაგრამ იმსახურებდა. Kylo Ren-ის შეხოთაშორის ახალ ტრილოგიაში, ყველაზე ახალ ტრილოგიაში ყველაზე მეტად მომწონს. Apollo Creed-ი ჩემთვის ბოროტმოქმედი არასწორ ყოფილა, მესმის რა კონტექსტში შეიძლება განვიხილოთ რა ჭრილში ის ბოროტმოქმედად, თუმცა ეს თუ არ ვცდები მუსიკლის ტიპის რიმეიკი გამოდის, რაც ძალზეც სასაცილო იქნება. რაღაც მომენტში პოდკასტში აუცილებლად განვიხილო. ბენზე და კომიქსებზე ბევრი განხილვა მოხდა კიდე. იმედია ოზის ფანი არ გამომიხტევა ახლა. სანამ მარადიულ რომის თავარსარდლების შესახებ მქონდა განხილვა ტირლისტი საინტერესო საკმაოდ ჩემთვის. არ ვიცი კომოდუსი შეხვდა თუ არა, რეალური ფიგურა განსხვავდება ამ შესანიშნავი ფილმისაგან, თუმცა რა თქმა უნდა ხოაკინ ფენიქსი კომოდუსი ერთ-ერთი გამორჩეული ანტაგონისტია ზოგადად ფილმების ისტორიაში. უბრალოდ ვიტყოდი რომ ძმები კოენები აქ შემიყვარდა, თუ ვისაუბრებით შეუჩერებელ ძალაზე, შესანიშნავად არის გამოხატული ამ პერსონაჟის და ზოგადად ამ ფილმში. Darth Maul-ი და Star Wars-ზე როგორც თქვი უკვე განვიხილე, მეც იმსახურებდა მხოლოდ ეპიზოდ 1-ში იყო Phantom Menace-ში, როგორც ვიცით, Clone Wars-ში ანიმაციურ სერიაში თავისი სამართლიანობა თითქოს იყო, მაგრამ თამაშებშიც არის ხოლმე, უბრალოდ ფილმში, მხოლოდ ერთ ფილმში ჩანს, ის არ მინდა სპოილერების გარეშე. საკმაოდ საინტერესო პერსონაჟია ერთ-ერთი Sith-ის წარმომადგენელი მომავალის თითქოს, თუმცა ორი აზრი არსებობს, რომ ეს. ესე დავიწყები, რომ ჰიჩკოკის ფანები ვართ ყველა, თუმცა ერთ რამეს ვიტყვი მარტო და Star Wars-ი მიყვარს და ვერც დამალავ ამას. პალპატინი უკვე 200 წელზე მეტია, 300 წელზე მეტია და Disney-ის თავარი ბოროტმოქმედიცა. აი, მაინც შეყვეს სპოილერებს, მაგრამ ტიპი ისეთი მაგარი ბოროტმოქმედი იყო 60-იანებში, რომ რა თქმა უნდა 2000-იანებში დაბრუნება ფრიქოებზე ლოგიკური იყო, მაგრამ დააბრუნებს კიდე 30 წლის მერე, 20 წლის მერე, ორიგინალ და 50 წლის მერე ადამიანს სასუფეველში, განსასვენებელში მკვდარს არაჩერებენ. Big Bad-ი ერთი რო არის არჩეული რაღაც, რომ ეს არის Disney-ის ბოროტმოქმედების შეფერება, რომ ეს არის უბრალოდ ცუდი და მორჩა არანაირი კონტექსტი, არანაირი განხილვა, არანაირი დუალიზმი, ყველაფერი აქ წყალში შეგადაყრილი. პალპატინი უბრალოდ, მაგრამ პალპატინს ძალიან კარგი როლები აქვს, შესანიშნავ მსახიობი ასრულებს და იმსახურებს პალპატინი ავერჩი უბრალოდ. საკმაოდ საინტერესოა, მაგრამ ჰანსი მისი შესანიშნავი რუსული აქცენტით, ეს ადრე არ უნდა იყოს და ძალზედ გამიჭირდება. თუმცა კრისტოფერ ლის ვერაფერს რო დავაკნინებდა, რომ ნუ ტოლკინზე ხშირად განვიხილავდა საუბრობ, ვიდეოებიც ბევრი მაქვს, მოდი უბრალოდ ფილმებზე ვსაუბრობ უშუალოდ კონკრეტულად. აგენტი სმიტი
შეეფერება თავარ ანტაგონისტს ყველაზე ბოროტთა ბოროტთა შორის და შეუჩერებს ძალას ამ განმარტებას, როგორც მე მივყვები ახლა. ანიმეზე რომ მივყვები სხვანაირად თუ ფილმებში კონტექსტში ისვლება. ლოგიკურია. ანტაგონისტია თუ პროტაგონისტი? ჩემთვის შეიძლება პროტაგონისტიც იყოს. განსხვავებულია კომოდუსი, ბეინი ძალიან მიყვარს, მაგრამ უკეთესი ბეინის ვერსიებიც არსებობს. ტომ ჰარდის შათაუთი, მაგრამ ვენომის ლესტენსი გამოდის, ეგ იქნება ძალიან მაგარი. აქ ორიაზე არის, ნუ პალპატინი ვისაუბრე, რომ ფრენჩაიზის და ზოგადად კორპორაციების თავარი ბოროტ მოქმედია. მოხუცი, თეთრი, ბებერი კაცი, იმპერატორია. და იმიტომაც ცუდი გასაგები. მაგრამ როგორც კონის მეებზე ვთქვი, ეს პერსონაჟი უბრალოდ შექმნილია, რომ იყოს ანტაგონისტი, დაიბადოს მეფე ედუარდი. ძალიან მიყვარს. სტარ ტრეკი მოსაწონია ჩემთვის, განსხვავებულია, მაგრამ მეფე ედუარდი ჩემთვის ხანია, ხო, ხან. სასაცილოა, თუმცა ზოდი და მაიკლ შენის შესრულება დაუფასებელია ზოგადად, მენოსტილის ხო საერთოდ არ საუბრობენ და აი შენონი კიდე შესანიშნავია ზოდი. მოდი ცოტათი უფრო ბუნებრივ შესრულებას ლეოს მივცემდი. განსხვავებული ცოტა Space Odyssey როგორ შევაფასო, არ ვიცი, როგორც ბოროტ მოქმედი თქო, შეიძლება სკალაზე რო განვიხილო უფრო დიდია სა, მაგრამ საინტერესო უფრო ეს, ამიტომ მოდი ვერსალ, უბრალოდ ლეო დავინახე, ავირჩი. მეტი არა საჭირო, აგენტი სმიტი, აგენტებს შორის აგენტი პირველი. თანასწორთა შორის პირველზე კომოდუსი წინ მიიწევს. კინგ ედვარდი, ნუ აქ შეუჩერებელია უბრალოდ. ზოდი დაუფასებელი. მე მგონი აქ უკვე ნათელი ხდება, ასვანიჭებ უპირატესობას, დისი მაპატიოს, მაგრამ ესე მივიწევ წინ და ამ ხარის, მარცხენა ფლანგის გამარჯვებული აგენტი სმიტი. ორი უძლიერესი ფილმი, ორი უძლიერესი მსახიობი, ორი უძლიერესი რეჟისორი, თუმცა ცოტა უცნაურ შედარებაა ჩემთვის, ავირჩევდი მაინც. ვინც არის პატრიოტი, ყველას გირჩევდით, რომ უყუროთ მით უმეტეს მელ გიბსონის შემოქმედება. უბრალოდ Braveheart-ი თუ მოგწონთ, ახლობთ ამერიკულ რევოლუციას, მსგავსი ტიპის ფილმია. განსხვავდება ერთ 500 წელში. Shining-ი, ნუ კინგის შესანიშნავი წიგნი და Kubrick-ის შესანიშნავი ფილმი, Jack Nicholson-ის სამი შვის შესანიშნავი შესრულება. როცა Kevin Feige-ი მაიყვანა Tommy, ალბათ არ მოელოდა, რომ საუკეთესო და ყველაზე ქარიზმატული ბოროტმოქმედი იქნებოდა. აი ესეციებს როცა ვაკეთებ, სულ ანიმაცია შეხვდება ან კონტექსტიდან ამოვარდნილ რაღაც, რომელიც როგორ უნდა ავირჩიო, არ ვიცი, მაგრამ რა თქმა უნდა სკარი. ხალხს დაავიწყდა, Kevin Spacey რადონის მსახიობია, ან სხვა რაღაცები გაახსენდა. უბრალოდ ორი ისეთი რო, რომელსაც ერთი მეორეს ჯობს, ერთი ბოროტმოქმედი მეორეში. კარგი ტიპი. საბოლოოდ თქვენ გადაწყვეტთ, რომელია. Thanos-ი კომიქსებში იშვიათ, როგორც კომიქსების ფანი იშვიათ თვამობ ამას, მაგრამ ზოგიერთი პერსონაჟი ისეთი, აი პირველად რო შემოდის ეკრანზე, ისეთი გრანდიოზულობით შემოდის, უბრალოდ ჩდილავს ნებისმიერ კომიქს. უკეთესი origin story აქვს, უკეთესი სცენარიც კი და წარდგენა. ერთ რამეს ვიტყვი მარტო. James Earl Jones-ის ხმა Shining-ი თუ Loki, აი ქარიზმატულობა უფრო მოუწონს, თან 9 თუ 10 ფილმი აქვს. შემოდა მეორე სეზონს ყოველას გირჩევდით. ვერასდროს ვერ შევსვენი underrated-ია მართლაც Fincher-ის, მაგრამ ეხლა Thanos-ს უნდა ავირჩიო რა, Thanos-ი უბრალოდ ძალიან გრანდიოზული იყო, ძალიან დიდი, გამოირჩეოდა, ჯეროდა, რომ ვერავინ დაამარცხებდა. რაც Marvel-ში ცოტა რთულია ხოლმე. როგორ შეიძლება რომ ენტონი ჰოპკინსი მე დავაკნინო? და არც მინდა დავაკნინო, უბრალოდ შესანიშნავია ტერმინატორ მეორეში ეს. ბოროტმოქმედიც, მაგრამ მოდი ჰანიბალი იყოს მაინც. რატომ გავს ეს ორი ძალიან ერთმანეთს? ცოტა უცნაურია, მაგრამ მოდი ავირჩიო რა თქმა უნდა. ესეც ასე. ცოტა Gary Oldman-ის დავაფასოთ. Disney-ის ორი თავის ტკივილი, მეორე აზრი არ არსებობს, რომელი უფრო აიკონიკური, ლეგენდარული. და საინტერესოა. კარგი სცენარი, კარგი CGI სცენა. არ ვიცი, ზოგიერთ შეიძლება როგორც Scorsese-ზე ისე უყურებს ამ ყველაფერს. რამდენიმე ფილმი როცა გაქვს 2-3, ერთი ორში გამოჩენა სადღაც კამეო, მე მთელი გუნდის სცენა, მთელი სამყაროს სცენა გიბრძვი, უბრალოდ რო არ დაგაფასო. ლორი რო არ ვიცოდე, კომიქსები რო არ ვიცოდე თან, უფრო სხვანაირია. რომელიც უფრო შეგეშინდება? Gary ამ გამოხედვით მაშინებს, მოდი ეგრევე. Blueprint-ი, აქ Darth Vader-ი იყო უდავოდ, მისი ხმა, მისი ჩაცმულობაც და რამდენი დეკადა წარმოადგენს ანტაგონისტის სახეს.
ვესტერნულ სამყაროში და ფილმების მხრივ ზოგადად და შოუების მხრივ მთავარ დედაქალაქში, დედაქვეყანაში, დედა არა და მამა ეს არის. უფრო საინტერესო რო გახდეს, გამოხედო რომელი უფრო მაშინებს. მარჯვენა მხარეს ცოტა მიკერძოებულობას გრძნობ, როგორც ჩემ ყველა ვიდეოს შეესაბამება. გამოვირჩევი პირადი ასენით. აი ფინალი, ძალზედ საინტერესოა, მაგრამ ვიმეორებ, რომ აგენტი სმიტი უბრალოდ შეუჩერებელი ძალა, რომელიც უფრო საშინელი არის. ვიტყოდი, რომ მეორე და მესამე ფილმი თუ ტრილოგიას განვიხილავ მთლიანად, ისეთ ძლიერი არ არის ჩემთვის. მაინც გამორჩეულია, მაინც კარგია. ვეიდერზე თუ ვიტყოდ, ხა ვეიდერს ბევრად მეტი დრო ჰქონდა სამი ტრილოგია თითქმის, ასევე ბევრი ანიმაციური ფილმი. ფილმის ინდუსტრიაში და ზოგადად აზროვნებაში ჩვენი თაობისთვის მატრიცამ ყველაფერი შეცვალა. იყო მატრიცა და მერე მატრიცის მერე. ვეიდერის თავის დროზე როგორც ბოროტ მოქმედი და საკულტო კლასიკა, როგორც პერსონაჟი და ფილმი ესე იყო. მაგრამ მოდი დავაფასოთ, აგენტი სმიტი უფრო შეუჩერებელ ძალას კარგად წარმოადგენს, რამდენიმე სხვადასხვა ფენის სიღრმითაც. არ შევეცდები ძალიან ახსნა, იმიტომ რომ მეც ვერ ახსნი. სულ ეს იყო, ბევრი არ მიფიქრია, რადგან ბევრი ფიქრი შეცდომის ბევრ შესაძლებლობასაც ბადებს. იმედია საინტერესო იყო და გაინტერესოთ, რას ფიქრობთ. მადლობა ნახვამდის.